გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. როდესაც რუსთაველის პროსპექტზე პირველი მარში დაიწყო, მარში წინ ევროპისკენ, მეგონა რომ რუსთაველი ეს საწყისი ეტაპი იქნებოდა და მარშის მონაწილეები ასე სიმღერითა და ნელისვლით ევროპისკენ გაემართებოდნენ, გადაკვეთდნენ ყველა საზღვარს, მიადგებოდნენ ბრიუსელის კარს, დააკაკუნებდნენ, შევიდოდნენ და იქ დარჩებოდნენ. ანუ შიგ ევროპაში მოხდებოდნენ. ასე მეგონა მე, მაგრამ ორი თვე გავიდა და ჯერჯერობით ისე რუსთაველზე არიან. წესით და რიგით ორ თვეში კი უნდა ყოფილიყვნენ უკვე სადღაც სანქტ-პეტერბურგის მიდამოებში. იქიდან კი ფინეთამდე ერთი ნახტომია. ფინეთიდან ბრიუსელამდე ტაქსითაც გავიდოდნენ. კარგი, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ თავარი მაინც ვერ გავიგე რა უნდათ. ვიღაც დოიმ, რომელსაც პასპორტში დოიაშვილი უწერია და სახელფასო უწყისში რეჟისურად არის მოხსენიებული, 20 იანვრამდე წამზომი ჩართო და 20 იანვარს რა უნდა მომხდარიყო, როდესაც წამზომს გააჩერებდა. სტანისლავსკის სისტემა ჩამოინგრეოდა და რატომ 20 იანვარს? რატომ გახდა ეს 20 იანვარი ასეთი საკრალური თარიღი და ყველაფერი რატომ უნდა მოსწრებულიყო 20 იანვრამდე? 20 იანვარს ტრამპის მმართველობის ოფიციალური ხანა დაიწყო. ესე იგი, ეს ხელმოცარულები არ არიან დარწმუნებულნი, რომ ტრამპი იმ ფსევდო-ლიბერალურ პოლიტიკას გააგრძელებდა, რასაც მათი მძინარე ჯო, ანუ ბაიდენი აწარმოებდა. ამიტომაც უნდათ ყველაფერი 20-მდე მოესწროთ. ხელახალი არჩევნები დაენიშნათ, დამნაშავეები გამოეშვათ საპატიმროდან, გამჭვირვალობის კანონისთვის ოფიციალურად რუსული დაერქმიათ და გაეუქმებინათ და კაცებსა და ქალებს სქესის შესვლას სავალდებულოდ თუ არა რეკომენდაციის ხასიათი უნდა მიეღო. და თუ ამას მოასწრებდნენ, ტრამპს ეტყობდნენ, რომ აი ასეთია ჩვენი ქვეყანა, არც გამჭვირვალობა გვაქვს, არც სქესი. ახლა ხელმეორდა ჭეშმარიტი არჩევნებისთვის ვემზადებით და პოლიციელებზე თავდასხმელები კი სინამდვილეში თავისუფალი სიტყვის დამცველები არიან. დიახ, მოლოტოვის კოქტეილით, ქვებით, ჯოხებით, დამიზნული ფოიერვერკით ისინი დემოკრატიას იცავდნენ იმ ქვეყანაში, სადაც სიტყვისა და საქმის თავისუფლება იზღუდებოდა და სადაც რუსი ოლიგარქები პუტინს ებარებოდნენ. ტრამპი ამას მოისმენდა, აწევდა მარცხენა წარბს და იტყოდა მალადეც თქვენ. აგერ ჯილდოთ გჩუქნით მენის შტატს, ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. აავსეთ მენის შტატი, დაეუფლეთ მას, ეპატრონეთ ზღვაში თევზს, ცაში ფრინველს, ყოველ ცხოველს, რაც კი მენის შტატში დახოხავს. ახლა კი საქმე. ქართული ოცნება 26 ოქტომბერს მე და ჩემნაირებმა და ჩვენი რიცხვი 1,200,000 აღწევს, მეც თუ არა, ხმა მოგეცით იმისთვის, რომ ქვეყანაში ყოფილიყო სიმშვიდე. ორი თვეა ესენი დატასაობენ და ბილწავენ საქართველოს გულს რუსთაველის პროსპექტს. ან შეწყვიტე ამათი უშნო ტასაობა, უშნო და სრულიად უაზრო, ან და სამე ქალაქგარეთ, უკეთესია ქვეყნის კიდეში გამოუყავი ტერიტორია და იქ იხალისონ, ხან სტიუარდესებად გადაიცვან, ხან მიმტანებად, ხან პათანატომებად და ხან დვერშიკებად და იარონ. ოღონდ იარონ იქ და არა აქ. გასაგებია, რომ სამოქალაქო დაპირისპირება არავის უნდა. უბრალოდ ეჭვი მაქვს, რომ აი იმ მობარბაცე დემონსტრანტებს, რომელმაც თვითონ არ იციან რატომ დაბოდიალობენ რუსთაველზე, სწორედ რომ უნდათ სამოქალაქო დაპირისპირება, მათ სჭირდებათ საკრალური მსხვერპლი და არაა გამორიცხული, რომ თვითონვე შეეცადონ ამის მოკვარახჭინებას. მოგითხრა ვანო მერაბიშვილს. ხალხის მოთმინებას აქვს საზღვარი. ცხვარიაო, მგონი სოკრატემ უთხრა თავის ცოლ ქსანტიპას. ხომ გახსოვთ? ხოდა ცხვარიაო, მაგრამ თუ გამწარდა, შეიძლება ისიც გავიდეს გარე და ყველა იმას, ვინც მას სიცოცხლეს უმწარებს, ცხოვრებას უშლის, მშვიდობას ურღვევს, მოჰკითხოს პასუხი. გესმის ოცნება, რასაც გულისხმობ? და იმასაც ვიტყვი, რომ ეს
მოსაზრება მხოლოდ ჩემი არაა, სხვადასხვა გარემოებიდან გამომდინარე ხშირად მიწევს ჩემნაირ ხალხში გარევა. მათთან ბაასი, დისპუტი და მეგობრული დისკუსია, მაგრამ ამ ბოლო დროს ერთი და იგივე აზრი მესმის. ბოლოს და ბოლოს რას მივეცით ხმა, რომ იყოს სიმშვიდე თუ ეს გაუთავებელი უაზრო პროვოკაციები. რაც საგნობრივი პროტესტი მაინც იყოს, მაგრამ არაფერი კანონიერი საფუძველი იმ პროტესტებს რომ არა აქვთ. სათითაოდ რომ გამოიჭირო და ჰკითხო, რას აპროტესტებთ, ვერ გიპასუხებენ. ანდა გიპასუხებენ დაზეპირებული შტამპებით, რომელიც გამეორება არ მინდა, იმდენად დურაკულია. მე ყველაფერი თქვი. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.